ოქტომბერი ძუძუს კიბოს შესახებ ცნობადობის ამაღლების თვეა. ძუძუს კიბოს უფასო სკრინინგი ტარდება 40-70 წლის ქალებში. სკრინინგი ადრეული დიაგნოსტიკის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. უფასო სკრინინგი ხელმისაწვდომია საქართველოს 7 ქალაქში. თბილისი, ბათუმი, ქუთაისი, გორი, ახალციხე, გურჯაანი, კასპი. ქალებს მინდა მოგმართოთ. ძუძუს კიბო განაჩენი არ არის. დროზე გაისინჯეთ, დროზე მიმართეთ ექიმს, დროზე ჩაიტარეთ სკრინინგი, შეგიძლიათ დაამარცხოთ.